გამარჯობათ. მე იძულებული ვარ გავაკეთო ერთი განცხადება ჩემი Facebook გამომწერების, YouTube-ზე და TikTok-ზე გამომწერების თხოვნის გათვალისწინებით თავს ვიკავებდი დღემდე. მაგრამ ეხლა უნდა ვთქვა ის, რაც უნდა ეთქვა აქამდე, ჩემამდე სხვებს. საგზაო მოძრაობის წესებში ახალი ხელმძღვანელის დანიშვნის შემდეგ დაფიქსირეს, რომ გარკვეული შეღავათები შემოიღეს ძღოლების კანდიდატების მიმართ. მე მხედველობაში მაქვს ბატონი კბილაშვილი, ახალი ხელმძღვანელი ჩვენი საინფორმაციო ცენტრის, საგამოსტო ცენტრის. მე ვფიქრობ, რომ ბატონი კბილაშვილი შეცდომაში შეიყვანეს თავისმა ხელქვეითებმა, რომლებმაც არასწორად წარმოუჩინეს ეს ვითარება. მე მინდა ახლა დავეხმარო ბატონ კბილაშვილს იმ საკითხების გარკვევაში, საიდანაც უნდა დაწყებულიყო ძღოლობის კანდიდატებისთვის შეღავათების მიცემა. უпростоრად შეღავათების მიცემა როგორ იცი? ანუ საკითხების ჩასწორება უნდა მომხდარიყო, საკითხების. პირველი ნაწილი ეხება თეორიას, სადაც გადის ეს ძღოლობის კანდიდატი და ქართულად კითხულობს იმისთანა უაზრობებს, რომ წინადადება სანამ დამთავრდება დაბნეულია კაცი. ისე აზრზე არ არის, რომელს მიაწვეს რომელია სწორი პასუხი. ისეთი გაუგებარი ქართულით, გაუგებარი და გაუმართლებელი ქართული გრამატიკით არის დალაგებული შედგენილი ეს საგამოსტო ბილეთების თეორიის საკითხები. პირველ რიგში ბატონ კბილაშვილს, უფროსს, ამ სამსახურის ახალ ხელმძღვანელს უნდა მოეთხოვა, რომ ჩაესწორებინათ თეორიის ბილეთებში მინიმუმ 50-60 საკითხი გაქვთ ისეთი, რომ ვერც ერთი ქართულის მცოდნე მასწავლებელი, ვინც კარგად ერკვევა გრამატიკაში, ამას ვერ გებულობს. აქ არის ნაზავი სომხურ, ინგლისურ, რუსულ, ცოტა ქართულის. და მთელი აჯაფსანდალია ამ წინადადებებში. არაერთხელ მივმართე ძველ მინისტრებს, ძველ ხელმძღვანელებს. ეხლა კიდე უნდა მოგმართოთ. მე მივმართავ ბატონ კბილაშვილს. ეს ჩემო კოლეგავ და კარგო კაცო, ეს არის მარეგულირებელი, შუქნიშანი. და ეს არის მომრეგულირებელი ადამიანი, ვინც არეგულირებს გზაჯვარედინზე მოძრაობას. როგორ ახლა ამ ადამიანსა და ამ უსულოვსაგან შორის არ არის განსხვავება? ქართულ გრამატიკაში ამას ქვია რა? ამას ქვია ვინ? ვინ არეგულირებს მოძრაობას? ადამიანი. თქვენ გიწერიათ მე-11 თავში მარეგულირებლის სიგნალები. მარეგულირებლის სიგნალები თუა, მაშინ უნდა იყოს შუქნიშანი. არა და უნდა იყოს მომრეგულირებლის სიგნალები. მომრეგულირებლის. ჩაასწორეთ ბატონებო, ჩაასწორეთ. თქვენ ძირითადი თემა გეშლებათ, გამოხჩათ, რომ ჩაგესწორებინათ, აქედან უნდა დაგეწყოთ აი ამ მთელი ვაკხანალის გამოსწორება. ანუ თეორიის ბილეთები არის ჩასასწორებელი, გასაქართულებელი. ხალხი არა ხართ? არ არის ქართულად შედგენილი, არ არის გამართულად, არ არის გრამატიკულად და იბნევა ხალხი ბრინჯივით ებნევათ
გონება. ვისაც კარგად აქვს ნასწავლი ქართული, ისინი საერთოდ ვერ გებულობენ ამ აბდაუბდა რა ვქე ვითომ ქართულად დაწერილ წინადადებებს. ეგ ერთი. მეორე ეხლა ამას წინათ ჩაიჭრა ჩემი ერთი ნაცნობი მოსწავლე მეშვიდეთ უკვე. თელავში აბარებს 2 წელიწადი. ტარებაში. 400 მეტრი იყო დარჩენილიო, მითხრა რობერტი მასებელო, სანამ უკვე მივიდოდი ვამთავრებდიო და იქ იამა იყო და შენო იამაში რო ჩაარტყიო, ამაზე ჩამომსვა და ესე იგი დამბრაკესო. მეშვიდეთ. კი მაგრამ ეს იამა ვინ უნდა გაასწოროს? ვინ უნდა გაასწოროს ეს ორმოული შეკეთება, ვის ეკუთვნის? ვინც ცდის იმას ეკუთვნის შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფს თუ ვინც გადის და ვინც აბარებს გამოსას იმ მოსწავლის მშობლებმა უნდა გააკეთო? ადამიანმა ბავშვმა დახარჯა უკვე 5000 ლარი. 5000 ლარი ამ 250 ლარიანებით ესე იგი გადახდაში და სირცხვილეა ბიჭო მოსწავლე რო გამოდის მეხუთეთ, მეექვსეთ პრაქტიკაში და რო ჭრით თქვენ სინდის ნამუს გაგაჩნიათ საერთოდ? თქვენი ბრალეულობით ჭრით მოსწავლეს, რომელიც წელებზე ფეხს იდგამს, სოფელშია, რაღაცა კარტოფილი მოყავს, ბადრიჯანი მოყავს, კიტრი მოყავს, უნდა ჩამოიტანოს თელავიდან თბილისში გაყიდო და იმისი უფლებას არაძლევთ, რომ ნორმალურად ესე იგი ნასწავლ ადამიანმა თქვენს მიერ დაგებულ ხაფანგებში არ ჩააგდოს ეს ბორბლები არ ჩაარტყას იამებში, როგორც თქვენ ეუბნები, თქვენი გამომცემლები და ჩასაფრებულები არიან რა. ის იამა არ უნდა იყოს ძმაო გზაზე. მაგ პრინციპით, მაგ მიდგომით ვერც ბატონი კბილაშვილი ვერ ჩააბარებს გამოსთას. თუ გინდა დაგენიზლავებით, წამოვალ მე გამოგხსნით. ერთი ვნახოთ რა შეაბარებ თქვენ გამომცდელები ვინც ახართ. არ შეიძლება ესე, არა, გაცეცხლებულია ხალხი არის გაწამებული. ხალხი გაპურთხებთ, გაგინებთ, რა ვიცი მე, არ ვიცი მე, რა, ტირის ხალხითო. რა შეღავათები მიეცით, რა. არაფერი შეღავათები ეგ არ არის იმასთან, რაც უნდა გაკეთებულიყო პირველ ამ ეტაპზე მაინც. რომ ადამიანებს, მოსახლეობას, აბიტურიენტებს, თქვენ კლიენტებს რაღაცა შეღავათები ეგრძნოთ. კიდევ ერთხელ მივმართავ მე შინაგან საქმეთა ახალ მინისტრს და ამ საინფორმაციო ჩვენი თეორია ონჯეს ხელმძღვანელს, იქ ცენტრის ხელმძღვანელს, რომ ცოტა კარგად ჩაიხედეთ, გაერკვიეთ ბატონებო ამ პრობლემებში და თქვენ თვითონ იმას ქენით, რა ქვია, ნახეთ რა, რამდენი გაუგებარი წინადადება. ეხლა აღელვებული ვარ რა. კაცმა ამდენი 32 წელიწადი ვიმუშავე, 6 წიგნის ავტორი ვარ, ჩემი გაკეთებულია საგზაო მოძრაობის წესები 88 წელს. ეს წიგნი დაამტკიცა საქართველოს პარლამენტმა 91-ში მიიღო კანონი საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების შესახებ. ამაზე ვმუშაობდი მე 6 თვე მე, ბატონი მეძმარიაშვილი, ბატონი რაფიელ დვალი. რომ რამე არ გაპარულიყო. ამისანა დახვეწილი ჩამოყალიბებული კანონმდებლობა გვაქვს, გაიხედავდა ამ თეორია ონჯეზე, ბილეთებში თეორიაში არის ისეთი ლაფსუსები, რომ ნახევრად სომხური უნდა იცოდე, ნახევრად რუსული უნდა იცოდე, ნახევრად ინგლისური უნდა იცოდე, რომ აი გაერკვიო რასა ბოდიალობს ამისი შემდგენელი. არ შეიძლება ესე, არა, ეგ არ არის რეფორმა, რასაც თქვენ რეფორმად ასახებთ. ეგ არის თვალებში ნაცრის შეყრა. მე ვარ რობერტ იანტბელიძე. თქვენი მტერი არა ვარ, კაცო, თქვენი მოყვარე ვარ, მე თქვენი კოლეგა ვარ. და მოყვარეს პირში უზრახეო გეუბნებით, რომ გაასწორეთ წესიერად ეს ჩვენი საერთო საქვეყნო საკეთებელი საქმე რა, რომ მორჩეს ამაზე ლაპარაკი. კარგად ბრძანდებოდეთ.